ეს არის ადგილი, რომელიც სტუდენტებს აძლევს საშუალებას მიიღონ ხარისხიანი უმაღლესი განათლება. ამ უნივერსიტეტში ჩაბარება გადავწყვიტე, რადგანაც ვიცოდი თუ როგორი აკადემიური პერსონალით იყო იგი დაკომპლექტებული. თუმცა როგორც ყველა აბიტურიენტს, მეც მქონდა გარკვეული შიშები, რომ ჩემი მოლოდინები არ გამართლდებოდა. საბედნიეროდ ამ უნივერსიტეტის ოჯახურმა გარემომ ეს შიშები გამიქარწყლა და უკვე მესამე წელია, რაც სწავლობ ამ უნივერსიტეტში ეკონომიკის ფაკულტეტზე. შეტარდება კონფერენციები, დისკუსიები, სადაც სტუდენტები აქტიურად ვარ ჩართული. ამასთანავე ტარდება ტრენინგები. პირადად მაქვს მე ორ ტრენინგში მონაწილეობა მიღებული და ვთვლი რომ ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანი გამოცდილება იყო ჩემთვის. ამასთანავე ხდება სხვადასხვა წარმატებული და რეალიზებული ადამიანების მოწვევა ჩვენს უნივერსიტეტში და მათი სტუდენტებთან გასაუბრება. ზოგადად მიმეჩნია რომ თუ ადამიანი არის მიზანდასახული და უყვარს თავისი საქმიანობა, ის აუცილებლად მიაღწევს წარმატებას. ამ უნივერსიტეტის კედლებში მიღებული ცოდნა ვთვლი რომ გამომადგება ჩემი დასახული მიზნების მიღწევაში, ვიყო წარმატებული და რეალიზებული ადამიანი ჩემს პროფესიაში. Thank you.